მომდევნო კითხვა. რა სიმღერა თქვენი ცოდნა მარიზა შარაშენიძე წერს? რა სიმღერა თქვენი ცოდნა და რამდენად გამოყენებადია ცხოვრებაში ყველაფერი ის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ? რა არის ეს? მეცნიერების რომელიმე დარგს მიეკუთვნება, მაგალითად კაბალას? Ну, პირველ იმას ვიტყვი, რომ ჩემი აზრით კაბალა არ არის მეცნიერება. ეს არ ნიშნავს, რომ მე კაბალას ვუარყოფ. ჯერ ეს ერთი არ ვიცი, არ მქონია კაბალასთან შეხება, არ შემისწავლია ეს მიმდინარეობა, ეს თეორია, თუ ეს პრაქტიკა, არ მქონია შეხება და როგორ შემიძლია ვთქვა, რომ კარგია, ცუდია, ან ზოგადად რამე მსგავსი, არ ვიცი. პირველი ამას ვიტყვი. მეორე. მაგრამ ნუ მეცნიერება სხვა რაღაცას ქვია. მეცნიერება მე ვიცი გეოლოგია, არქეოლოგია, მათემატიკა, ფიზიკა, მედიცინა და ასე შემდეგ, ხო? ოფიციალურად აღიარებულ სწავლებას ქვია მეცნიერება. რას ნიშნავს ოფიციალურად აღიარებულიო? ეხა მაგაზე არ გამიჭედოთ, გთხოვთ. ალბათ არ ვიცი, აი რას ნიშნავს ოფიციალურად აღიარებული მეცნიერება, მითხარით? თქვენსაც მოვისმენ, მე დავიბენ. ოკეი. რას ემყარება ცოდნა? ჩემი ცოდნა ემყარება ფსიქოლოგია, არის მეცნიერებად აღიარებული, თუმცა ზოგი რაღაც პარამეცნიერებასაც უწოდებს, ხო, რომ ეს რანაირი მეცნიერება ვერ გაზომავ, მეცნიერება ანუ დიდი კვლევის შედეგებს და აი მათემატიკურად დათვლად და გაზომვად რაღაცებს ემყარება. ფსიქოლოგიაში ცოტა ძნელია ამის გაკეთება, იმიტომ რომ აი ემოციის გაზომვა ძნელია ჯერჯერობით. მე ალბათ ოდესღაც გახდება შესაძლებელი. ადამიანის მდგომარეობას, ხა ირამ მდგომარეობაში ხარ, კარგში, ძალიან კარგში, საშუალოში, ცუდში, მარტო სიტყვებით და თუ გადმოცემთ, ანუ ეს ხელის მოსაკიდი გასაზომი არ აქვს და ამიტომაც ეძახიან, რომ თლად მეცნიერება არ არისო, ზოგიერთი. თუმცა მე ვთვლი, რომ მეცნიერებაა და ნუ ახლა უნივერსიტეტებში ისწავლება, აღიარებულია და მადლობა ღმერთს. ფსიქოლოგია, რა თქმა უნდა, თანაც ფსიქოლოგიის სხვადასხვა მიმართულებები და ჩვენთან ფსიქოკონსულტანტის კურსზე, თანამედროვე ფსიქოტექნოლოგიებით კონსულტანტის კურსი გვაქვს ჩვენ. სხვადასხვა, ეს არ არის მხოლოდ გეშტალტი, ან მხოლოდ ბიჰევიორიზმი, ან მხოლოდ ფსიქოანალიტიკა, ან მხოლოდ, ну, რა ვიცი, მრავალი სხვადასხვა მიმართულებაა ხო ფსიქოლოგიაში. არამედ შედეგიანი, აი უშუალო კონკრეტული შედეგის მომცემი ტექნიკები, აი ამ სხვადასხვა მიმდინარეობებიდან შეგროვებულია ამ კურსში და ამას ვასწავლით ადამიანებს. ანუ ეს კი არ არის თეორია, არამედ ცოტა თეორია და ბევრი პრაქტიკა, ანუ ტექნიკა, რომელსაც უტარებ, გიტარებენ და იღებ შედეგს. იყავი ცუდად ხარ, კარგად. ამაზე ბრაზდებოდი, ხამზე აღარ ბრაზდები. ღიზიანდებოდი რაღაცაზე, ადამიანებზე, ეხა აღარ ღიზიანდები და ასე შემდეგ. რაღაც არ შეგეძლო, ეხა შეგიძლია. აი ესეთი საოცარი ტექნიკებია, ხო, მარტო არფითის ტექნიკა რა დღირს. ცხოვრებაში გამოიყენება მე თვითონ ჩემი ერთ-ერთი უმძიმესი და ურთულესი პერიოდი ცხოვრებაში, როდესაც მქონდა 40 წლის კრიზისი, 40 წლის ასაკში გვემართება ხოლმე, მაშინ მოვხდი კოუჩინგის სკოლაში უცხოეთში, ვისწავლე ონლაინ ოღონდ და აი ის ტექნიკები, რომელიც ესე ნაბიჯ-ნაბიჯ, ფენა-ფენა გარდაქმნის შენს ხასიათს, შენს მიდგომებს და შენს საქციელს და შენს შედეგებს და გიდგება სასურველი შედეგი იქ, სადაც აქამდე გქონდა არასასურველი შედეგი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ძალიან გამოყენებადია. მე სულ ვიყენებ ცხოვრებაში. თუ სადმე გავიჭედე, რაღაც არ გამომდის, მიმართავ ხოლმე კოლეგებს და იმ წუთასვე ვამუშავებთ საკითხს და რაღაც გარკვეული პერიოდი გადადის და ო, თურმე შემძლებია ესეც. ესეც გამომივიდა. ასევე კოუჩინგი, ნუ კოუჩინგი როგორც ასეთი მეცნიერებად
ფსიქოლოგიისაგან განსხვავებით არ არის აღიარებული, მაგრამ ფილოსოფიაზე, ფსიქოლოგიაზე, სპორტულ წურწნაზე დაყრდნობილი მიმდინარეობა, ძალზედ პოპულარული დღესდღეობით მთელს მსოფლიოში, რომელიც ადამიანს ეხმარება მიზნების მიღწევაში, ხო? კოუჩინგზეა დაფუძნებული ჩემი ცოდნა და ასევე უძველეს ენერგო პრაქტიკებს, აი კაბალა რომ ახსენეთ, კაბალა არ შემისწავლია, მაგრამ ჩაკრალური თეორია, ეგრეგორების თეორია, ნატიფი სხეულების თეორია, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკები, ანუ ყველა ის უძველესი ცოდნა, რაც კაცობრიობას, განსაკუთრებით იქით აღმოსავლეთით, ხო, ეს არის ინდუეთი, ჩინეთი, არაბეთი და ასე შემდეგ, დაგროვილი აქვთ, ხო? და აი ამას ვეზიარე, აი ამ ცოდნას, არ არის ეს ოფიციალური მეცნიერება, მაგრამ არის ძვირფასი სიბრძნე, რომელიც ასევე ძალიან დიდ საყრდენს და დახმარებას მაძლევს ცხოვრებაში. მედია სრულფასოვნად უპასუხე თქვენს კითხვას, მარიზა.